კაუჩუკს შეფუთვა მინიჩართვები, როგორც ყოველთვის, გაკვეთილები ხო იცით, მეცადინეობა ყოველთვის აქტუალურია, არის აუცილებელი. აუცილებელი ფაქტორია. ვინაიდან ყველა მხარეს, ხო, დატვირთვა მით უმეტეს როცა არის განსაკუთრებულად სამკაპები, მუხლები, არა აქვს მნიშვნელობა, ხო? ფართოვდება მილი გაცხელების პროცესში, წარმოიდგინეთ, თითოეულ გრადუსზე და არა კრიტიკულებზე, ხო? 50-დანაც არა პატივცემულებო, 15 გრადუსიდანაც ის იწყებს გაფართოებას. ამიტომ მას უნდა მივცეთ იმის საშუალება, მით უმეტეს როცა მოიქცევა იატაკ-ქვეშ სიაშკაში, ხო? ეგრეთ წოდებულ სიაშკაში კი ბატონო, გაფართოების საშუალება. ამიტომ აი ჩვენ ამის საშუალებას ვაძლევთ. ხო, რაც წინამორბედებმა არ შეასრულეთ. აი ესე გადის მაგისტრალები და ჩამარხულია, აი, ხო? აქედანაა ჩვენი ეპოპეა დაწყებული. ვინაიდან მესამე მეოთხე სართული გავაერთიანეთ. აქ გვიქნება სველი წერტილი საბაზარო სასხაპე, ამიტომ აი ეს მილები მესამე სართულს დავაკავშირეთ. ერთი ქვაბით, რომელიც გადამეტებულს გადამეტებულია და ამასობაში თითოეულ სართულზე, აქაც უნდა ყოფილიყო ქვაბი და თითოეულ სართულზე როგორც ყოველთვის. დამადასტურებელი საბუთი აგერ არ გაზიფიცირება მოყვანილი. მაგრამ გაითვალისწინეთ კიდევ ერთჯერ, აი ესეთი სახით უნდა იყოს მთლიანად განლაგებული, მთლიანად. ნუ განსაკუთრებულად ცხელი კი ბატონო, ცივის დაცვა არის, ოფცია არის მექანიკური და დაზიანებისგან, მაგრამ ცხელი მილი უნდა იყოს გაფართოებისგან ყოველთვის დაცული. კომპენსირებას ახდენს ეს არის 9 მილიმეტრიანი კაუჩუკი და ეს არის აუცილებელი ოფცია.